Mă găsa la uite, cum vreau mi-o ar crazy mate, te trebuie să mi-te și octava zot Clash Royale. Nu, ca i hania, nu ca i hani, ca didi hani ca rara, ca gada mi-a. Esu ideo, da, tres, max, salian, beuri, ocro, logorts, head out, logorts, head out, aris, as tot hmet iatas, otras, ozdat sameti, goldi, mega vreau, zalian beuri, da, mers un evita, modi tricliot, aies, legendary, princesa, zalian mi-o da, mi-o da, sa se vede, gabihta, roa legendary, fenieria, da, es. Elit barbariani gadavipanot მეთვრამეტე levelze. Ძალიან მაგარია დავხარჯეთ ჩვენი გოლდი და დავხარჯეთ რამდენი 24433. მაგარია ძალიან. მეგობრებო, კიდე მინდა შეგახსნათ რომ დალაიქოთ ვიდეოები, იმიტომ რომ ვართ უკვე 1000 subscribe-ზე და ცოტა ნამდვილად ეს ლაიქები 50 ლაიქი არაფერი არ არის. ნაუდეთ 100 ლაიქზე მაინც ავიდეთ, იმიტომ რომ მაგარი ვიდეო უნდა გამოვიდეს წესით, უკვე რო ყავს რო ალეგენდარი, 114000 გოლდი შევაბროვე, დამერწმუნებ თამაში შეიძლება ნების ყოფა და მოდი შევუდიოთ ეხა საკაიფო დეკით, ლეგენდარების დეკით. ნუ ეს მიროი ჩავსვი და მოვიღე ლავა ჰაუნდი, რომელიც არ მევასება, როგორც იცით, არ ვიცი, თუ არ იცით ეხა გაიგეთ და მოდი დავსვათ ვიზარდი, არ ვიცი ნამდვილად მოვიგე, მაგრამ უნდა ვეცადოთ, რა თქმა უნდა. Ak დავსვათ სპარკი, აქეთ დავსვათ კოსტურათ, იმიტომ რომ აქ მოდის ვალკირიე და ჰოგრაიდერი, ნახოთ თუ მოასწრებს დარტყმას. კი, ნახეთ რა უყო საღო სპარკი. ზოგჯერ ძალიან კარგად მოქმედებს, ოღონდ ზოგჯერ აგვიანებს ხოლმე. მოდით ეს პრინცესა დავუსვათ სპარკს უკან და მეორე პრინცესაც შენიერია, მაგრამ დაგვიგდო ძაპი და ვერ გაბინადგურა. აქ მოგიტლა ორიო პრინცესა, სამწუხაროა, მაგრამ ელექტრო უბრალოდ აის ვიზარდს დავუსვათ და იგი შეაკავებს. ნუ ჯერჯერობით თანაბარი საშუალებები გვაქვს, მოდი მაინერი გავუშვათ წინ, რომ აის ვიზარდმა ცოტათი მაინც დააკლოს მის ცათაუერს. ნუ ცოტათი დავაკელით კი და აქ პეკა გამოუშვა მინი პეკა, რომელიც საკმაოდ ძლიერია, ერთი დარტყმით საკმაოდ გვერდს აკლებს. როგორც იცით, ნუ აქ ვალკირიე მოდის კიდე ელექტრო ვიზარდი, კიდე ყავს ჩვენ ფენიერი კარდია ელექტრო ვიზარდი, როგორც იცით, მინდა რომ გადავიყვანო იგიც მეორე ლეველზე. მოდით აქ რა დავსვათ, სპარკი დავსვათ, არა იყოს პრინცესა, იმიტომ რომ აზრი არ ქონდა სპარკი, ძალიან დააგვიანებდა და ასევე აი ეს ვიზარდი დავსვათ მას. და ლაიქეთ მეგობრებო, კიდე მინდა შეგახსენოთ. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამას, იმიტომ რომ თქვენამით სტიმულს მატებთ მე, როდესაც ხედავ ვიდეოს, რომ არა აქვს ლაიქები, მგონია რომ არ მოგწონთ და თუ მოგწონთ, უნდა დაალაიქოთ, რადგან გავიღოთ საკაიფო ვიდეოები და რა ვიცი, შემოთავაზეთ თქვენი იდეები, რა გადავიღო ასევე მე. ნუ აქ მოდი ლოგი გავუშვათ და რა ვიცი, საკმაოდ დავაყალიბოთ სათაუერს და წესით უნდა წავაგოთ ეს შეტევა, მაგრამ არა უშავს, იმიტომ რომ ღირდა ამ ვიდეოს ყოლება, იმიტომ რომ დავხარჯეთ საკმაოდ ბევრი გოლდი, რაც იშვიათად ხდება ხოლმე შოულების ამოდო. ანუ აქ ჰოგრაიდერიც დაგვისვა და მეორე თაუერიც ავიღო, თითქმის ავიღო. ანუ არ ვიცი რას ვიზავთ ახლა, ნამდვილად ნახოთ, ვეცადოთ მაინც, არ ვიცი, მოქმედებ, რა თქმა უნდა ვეცადოთ. ნუ არ ამგონია ორივეზე საკმაოდ დავაკელით, კი საკმაოდ რან. ხო, აკეთა თოვერი უკვე ნახევარზე ჩამოვიდა, იქითა თოვერსაც ნახევარამდე აღარაფერი აღარ უკლია. აქ პრინცესამ რამდენი დააკლო, საღოლ, არ ვიცი, არ ვიცი რა მოხდება ნამდვილად. ნუ ჩამოვიყვანეთ უკვე, ლოგის მოხდება ახლა 536-ი, მაგრამ ვეღარ მოვიგებთ რა საკვირველია. კი, წავაგეთ. 3-ზე არ ავაგებინოთ, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, არ ავაგებინოთ 3-ზე მას. ხო, მორჩა. ნუ არა, უშავს რაც იყო, იყო. თავარია გავხარჯეთ ჩვენი გოლდი, შეუტიეთ, ასე რომ დალაიქეთ მეგობრებო, გამოიწერეთ არხი თუ არ გაქვთ ამოწერილი და დაეგროვეთ ახალ ვიდეოებს, ალბათ ქვენიც.